რა თქმა უნდა, კვლავ მნიშვნელოვანი სიახლე, როგორც ყოველთვის, თეგეტასგან, ჯილი მაზდა და ავტოგალერი, თეგეტა ქარსის მულტიბრენდული შოურუმი გაიხსნა ოფიციალურად. ეს არის საქართველოში პირველი ინტეგრირებული შოურუმი, სადაც ავტომობილები განსხვავებული იდენტობით ერთ სივრცეში გაერთიანდებიან. საავტომობილო კომპლექსის მართლაც თამბეწავ პრეზენტაციას, ნუ მიხარია რომ პირადად ვიყავი ამ პრეზენტაციაზე, 1000-ზე მეტი სტუმარი ესწრებოდა, მართლაც საინტერესო სანახაობა იყო ამ კუთხით, ავტომობილებზე რომ აღარაფერი თქვა და შესანიშნავ შენობაზე. შოურუმის შესახებ ბუნებრივია მეტი ინფორმაცია ვნახოთ კატო ბარამიძის სიუჟეტში. თეგეტა ქარსის ახალი ინტეგრირებული შოურუმი ოფიციალურად გაიხსნა. სამი ბრენდის სრული სამოდელო რიგი და საავტომობილო სერვისი ერთ მისამართზე იქნება თავმოყრილი. საავტომობილო კომპლექსი თეგეტა ქარში შემავალ კომპანიებს ჯილი საქართველოს, მაზდა ცენტრ თეგეტას და ავტოგალერი საერთიანებს. მულტიბრენდული შოურუმი მაქსიმალურად მომხმარებლის კომფორტზეა მორგებული, სადაც სრული საავტომობილო მომსახურების მიღება ერთ სივრცეში იქნება შესაძლებელი. პირველ რიგში მოხარულები ვართ, გაცნობოთ, რომ თეგეტა ქარსის კიდევ ერთი ახალი მულტიბრენდული და მულტიფუნქციური შოურუმი გახსენით, რომელიც 4000 კვადრატულ მეტრზე არის წარმოდგენილი, სადაც სამი ბრენდი იქნება წარმოდგენილი: ჯილი საქართველო, მაზდა ცენტრი თეგეტა და ავტოგალერის მულტიბრენდული შოურუმი. აგნიშული კომპანიები სხვადასხვა წლების განმავლობაში ოპერირებდნენ საქართველოს ტერიტორიაზე მხოლოდ სხვადასხვა მისამართებში, ხოლო სერვისები, ესე ვთქვათ, კეთდებოდა თეგეტას ფილიალებში. დღეს ამ ყველაფერს ჩვენ თავი მოუყარეთ, ყველაფერი მოვაქციეთ ერთ სივრცეში, რათა მომხმარებელს ავტომობილის ფლობა კიდევ უფრო მეტად გაუმარტივოთ. ორსართულიანი მულტიბრენდული შოურუმის გახსნის ღონისძიებაზე სამი ქვეყნის კულტურა გაცოცხლდა. აღმოსავლური მოტივებისგან სრულიად განსხვავებული სივრცე დახვდათ მიწვეულ სტუმრებს შოურუმის მეორე სართულზე, რომელიც ავტოგალერის ეთმობა. კომპანია ელექტრომობილებთან ერთად წარმოადგენს მოტოციკლეტებისა და ოფროუდ ტექნიკის ისეთ ამერიკულ ბრენდებს, როგორიცაა ინდიანი და პოლარისი. სწორედ ამ ბრენდების კონცეფციის გათვალისწინებით შენობის ეს ნაწილი ამერიკული კულტურის ელემენტებით გაფორმდა. კომპლექსის გახსნის ცერემონიას 800-ზე მეტი სტუმარი დაესწრო, მათ შორის იყვნენ ჯილისა და მაზდას წარმომადგენლები. პირველ რიგში მინდა მივულოცო ჩვენს ბიზნეს პარტნიორს, საქართველოში თეგეტა ქარს, ამ პროექტის განხორციელება. მოხარული ვარ, რომ დღეს აქ ვიმყოფები ამ შესანიშნავი შოურუმის გახსნაზე. ჩვენ თეგეტა ქარსთან უკვე დიდხნიანი ურთიერთობა გვაკავშირებს და ვიმედოვნებთ, რომ ეს ურთიერთობა ასევე წარმატებულად გაგრძელდება, როგორც აქამდე. შოურუმის პირველი სართულის ნაწილი ჯილი საქართველოს ეთმობა. კომპანია ჩინური ავტოგიგანტის ჯილი ავტოს ერთადერთი ავტორიზებული იმპორტიორია საქართველოში. ამავე სართულს იკავებს მაზდა ცენტრ თეგეტა, კომპანიას, რომელიც საქართველოში იაპონური ბრენდის ოფიციალური წარმომადგენელია, მომხმარებელი 2012 წლიდან კარგად იცნობს. მეორე სართული კი ავტოგალერისთვის არის განკუთვნილი. ეს არის თეგეტა ქარში შემავალი მულტიბრენდული კომპანია. მოგეხსენებათ, გაიხსნა თეგეტა ქარსის მულტიბრენდული შოურუმი, სადაც წარმოადგენელია სამი სხვადასხვა ბრენდი, მათ შორის ერთ-ერთი არის ჯილი საქართველო. მოხმარებლებს უკვე შესაძლებლობა აქვთ ესტუმრონ ჩვენს შოურუმს და იხილონ ჯილის სრული სამოდელო ხაზი, ასევე ისარგებლონ ავტორიზებული სერვის ცენტრით, რომელიც აღჭურვილია ultra თანამედროვე დანადგარებით. როგორც იცით, გარდა შიდაწვის ძრავისა, ჯილი ასევე აწარმოებს სრულად ელექტრომობილებს, ამიტომ ჩვენ ამაზეც ვიზრუნებთ და მოხმარებლებს, რომელსაც ელექტრომობილები ყავთ, მათთვის პარკინგის ტერიტორიაზე განვათავსეთ რამდენიმე ტიპის დამტენი, რათა მათი ავტომობილების ფლობა უფრო გაგვემარტივებინა. თანამედროვე სტანდარტების შოურუმი ევროპული წარმოების მანქანა დანადგარებით არის აღჭურვილი. საავტომობილო სერვისისათვის განკუთვნილი უახლესი ხელსაწყოები შვიდ სამუშაო სივრცეში განთავსდა. სრულად კეთილმოწყობილია გარე ტერიტორიაც. შოურუმის ეზოში გამოყოფილია სივრცე ავტოსადგომის, სამრეცხაოსა და ელექტროდამტენებისათვის.